ნახეთ ხალხო, აი ამას უყურეთ, ეს არის ბორჯომში. ბორჯომის პარკში ერთ-ერთი ადგილი, სადაც იყო ძველად საბანაო ადრე. ადრე ალბათ ერთი 50 წლის წინ, 70 წლის წინ დაახლოებით, აქ ძველი კიბეებიც არის. და სხვათა შორის მე ვარ აქ ერთჯერ ნაბანაოები, არის ძალიან მაგარი ადგილი. ოღონდ არა ახლა არის ზამთარი. <laughs> ზაფხულში არის ძალიან მაგარი, ძალიან სასიამოვნო აქ ბანაობა. სხვათა შორის აქ არის თევზები. აქ სხვათა შორის თევზები მოხტიან ხოლმე ხანდახან ამ შქერზე აქ. ხო და არის ძალიან ლამაზი სანახავი და არის ძალიან მყუდრო და ლამაზი ადგილი. ეს არის ბორჯომის პარკი. ეხლა სხვათა შორის არის რაღაც ნაპირებში გაყიდული ეს მდინარე ბორჯომულა. არის ძალიან საყვარელი და ლამაზი ადგილი. ეხლა განახებთ შორიდან როგორ გამოიყურება.